კეთილი დავიწყოთ. როგორ გაიგო რა არის რეალობა და რა ილუზია? ილუზია არის ყველაფერი, რაც იცვლება, ჩნდება და ქრება. ფიქრები, ემოციები, სხეული, გარემო, დრო. ესე შეგიძლია შეხედო, ძალიან რო არ გაართულო. ხოლო რეალობა არის ის, რაც ამ ყველაფერს აკვირდება. შენს ცხოვრებაში დააკვირდი, ხო ყველაფერი შეიცვალა, ხო? შენი გარეგნობა იცვლება წლიდან წლამდე, ხო აღარა ხარ ისეთი 10 წლის წინ რო იყავი. ასაკი იცვლება, მსოფლმხედველობა, აზრები გეცვლება, ხო? მაგრამ ის ცნობიერება, რომელიც ამ ყველაფერს ამჩნევს და შეამჩნევს, უცვლელია. 10 წლის წინაც, ახლაც და ყოველთვის მარადიულად. ანუ ის, რაც შენ ხარ არსით. დაუკვირდი კარგად, ან გადაახვიე თუ ვერ გაიგე. დაიმახსოვრე, შენ ხარ ერთადერთი რეალობა, როგორც სუფთა ცნობიერება, მოწმე, დამკვირვებელი, ნეტარი, მარადიული, რომელსაც არაფერი არ სჭირდება. თუ რამე ეხლა შენ გჭირდება, შენს ეგო სჭირდება, მის ხუშტურებს. რა მიზანიც არ უნდა კონდეს. აი მარტივი სავარჯიშო პრაქტიკა თქვენ გააკეთეთ. აი როცა მოდის ძლიერი შემაშფოთებელი ფიქრი თავში, ხო, ან ძლიერი ემოცია ჩდება. ამ დროს დაუსვი საკუთარ თავს ეგრევე ეს კითხვა. იცვლება ეს ცვალებადია, რასაც მე ეხლა ვგრძნობ? თუ პასუხი კია და რა თქმა უნდა კი იქნება, სხვა პასუხი უბრალოდ გამორიცხულია, თუ შენ საკუთარ თავს არ მოატყუებ. თუ კია, მაშინ გამოდის, რომ ავტომატურად ეს არის ილუზია. გონების თამაშია. შენ გახსოვს 10 წლის წინ რაზე ნერვიულობდი? არა და როგორ რეალურად გეჩვენებოდა მაშინ, ხო? მოდი, აბა გაიხსენე. ყველაფერი გახსოვს, რაზეც გინერვიულია? არა, იმიტომ რომ ეს გონებრივი ილუზია, ეს არ არის რეალობა. ეს ყოველთვის ესე იქნება, სანამ შენ ფიზიკურად ცოცხალი ხარ. რეალობა არის ის, ვინც ამ ცვალებად ცვლილებებს ამჩნევს, ხედავს. მუდმივად ნეტარად აკვირდება. უბრალოდ ეს ილუზია და უმეცრება, აი ეს ბურუსად ედება ამ ყველაფერს. ამიტომ ადამიანებო, იდენტიფიკაცია შენს სხეულთან, შენს სტატუსთან, რაც მოგანიჭეს ან მიინიჭე, შენს აზრებთან, პროფესიებთან, ეს ყველაფერი ნონსენსი და ილუზია. აი ესე ხვალზე ისე აორთქლდება, როგორც დაგიბარებია. აი ნახე, სიკვდილი არის ყველაზე დიდი დამანახებელი ამ ჭეშმარიტების. ნახე, სიკვდილს შეგეძლია როგორ შეხედე, აი ფილტრი არა გაჩვენებს, ნახე, ყველაფერი რაც სიკვდილის მერე ქრება არის ილუზია. ხოლო ის რაც რჩება არის რეალობა, მარადიული, ნეტარი, ანუ ის ვინც ხარ შენ. თუ შენ თვითშემეცნება გიყვარს, აზროვნებ, შემოგვიერთი Telegram ჯგუფში, სადაც დაგხვდება ტკბილი თბილი გარემო, ჩვენ ერთმანეთს გვერდში უდგებით, ვისაც რაიმე ეგზისტენციალური კითხვები ან კრიზისი აქვს, ყველაფერზე ვცდილობთ პასუხი გავცეთ და შეგიძლიათ შემობძანდეთ, არის სრულიად უფასო, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში პლუსი ან მომწეროთ პირადში პლუსივე და მე გაგაწევრიანებ ამ ჯგუფში და ნელ-ნელა გააცნობიერებ თვითშემეცნების ძალას, მიიღებ მეტ პოზიტივს და შენი ცხოვრებაც გაუმჯობესდება. აბა დროებით გელოდებით ჯგუფში.